Hazaradze Japaridzis kidev erti skandali. Niderlandeli investori qopili bankerebisgan titkmis 9 milionis ukan dabrunebas itqos. Ar aris gamoritsxuli rom qopili biznes partnerebis David Sagamudzeba uqebats daintereses. Anu Kichqikvadze moguqoba upromets. Copilul bancii არის მორიგი თაღლითობის საქმე ნიდერლანდელი ბიზნესმენი ხაზარაძე ჯაფარიძეს 400.000 დოლარის დაბრუნებას თხოვს. Ეს ის თანხა, რომელიც ინვესტორმა იმერეთი გრინერის განვითარებაში ჩადო. Ადვოკატების განცხადებით, ქართველმა პარტნიორებმა ინვესტორი მოატყუეს. Ჩვენი კლიენტის მიერ 2017 წელს განხორციელდა ინვესტიცია ობლიგაციებში, რომელიც შეადგენდა 400.000 დოლარს. მიგვაჩნია, რომ ჩვენს კლიენტს არ მიეწოდა სრულფასოვანი ინფორმაცია თიბის კაპიტალის მიერ იმ რისკებთან დაკავშირებით, რა რისკების წინაშეც იმ პერიოდისთვის იდგა რეალურად იმერეთი გრინერი. Რადგანაც როგორც საგადასახადო, ასევე ფინანსური კუთხით არ იყო რენტაბელური აღნიშნული კომპანია. Ხაზარაძე ჯაფარიძე დუმს პარტიაში ლიდერების გამართლება საბაბუაძემსცადა. ლელოს პარტიის წევრი ამჯერად დანაშაულის გადაბრალებას სხვებზე ცდილობს. ჰოლანდიურ კომპანიას წაართვა ივანიშვილმა და გადასცა დავით ხიდაშელს. ხაზარაძე ჯაფარიძეს როლს გაგეცით უკვე და სხვას არაფერს აბარგეთ. ოპოზიციის ნაწილი დაზარალებული ინვესტორის ქმედებას ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე პოლიტიკურ იარლიხს ანიჭებს და თანამოკავშირეების თაღლითურ სქემასთან კავშირს გამორიცხავს. საკურველია ცოტა ამდენ წრის გამალობაში სადიქმანეს ადამიანები და ეხლა გაახსენდათ მარტო ასე ვთქვათ მაშინ როდესაც რაღაც პოლიტიკური პროცესები არის ძალიან დაძაბული. ამიტომ რა თქმა უნდა მე ამას პოლიტიკური საქმის კვალიფიკაციას მივანიჭებთ. საპარლამენტო უმრავლესობაში ხაზარაძე ჯაფარიძის წარსული გამოცდილების გათვალისწინებით არ უკვირთ კიდევ ერთი თაღლითური სკანდალის გამოაშკარავება. მათი განცხადებით ლელო ახლა ცდილობს საქმე პოლიტიკურად შეფუთოს. ეს ადამიანები ერთხელ უკვე ხილებული იქნენ თაღლითობაში და ეს არის ფაქტებით და მტკიცებულებებით გამყარებული. შესაბამისად მე არ გამოვრიცხავ, რომ იყოს კიდევ ერთი საქმე მათი შესაბამის დანაშაულში მხილების. არ შეიძლება პოლიტიკა გახდეს ასე ვთქვათ გამამართლებელი და თავშესაფარი ბიზნესში დაშვებული უკანონო ქმედებებისა და არაკეთილსინდისიანი საქციელის. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ამას არ შეეცდებიან პოლიტიკური ხასიათი მისცეს. ჰოლანდიელები, რომლებმაც იყიდეს აქციები ისე, რომ გაბერილი იყო ხაზარაძის მხრიდან ეს შეფასება, ახლა თხოვს 400.000 თუ კიდე 9 მილიონ დოლარს. როდესაც ეს ადამიანი საუბრობს გამჭვირვალობაზე და საქართველოს მომავალზე, ჯერ უნდა გადავხედოთ მის წარსულს, ვნახოთ ის რა სქემებში იღებდა მონაწილეობას და ამის მერე ნახავს საზოგადოება ის რამდენად გულწრფელია, როდესაც საუბრობს, რომ მას ტკივა საქართველო. საქმე საქართველოს ეროვნული ბანკი უკვე სწავლობს. სწორედ ცების გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული იურისტების სამომავლო სტრატეგია. ინვესტორის ადვოკატები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლო თაღლითობის საქმეზე პროკურატურას მიმართონ.